მოგესალმებით შემომეგობრებოთ აროს არხის სტუმრებოთ აროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით აროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს აროს გაშლა. აროს გაშლა ასეთ თემაზე. Ну სამი არკანის ინფორმაცია მოდით ნახოთ. სამი არკანის ინფორმაცია ცოტა დავაგვიანე დღეს ვიდეოს ჩაწერა. დღის ინფორმაცია. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა ნახველი ნახავს მას. დღეს ხვალ ზეკ ერთი თვის მერე, ერთი წლის მერე. რამდენადაც ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს, ვისაც დაინტერესდება, აი ამ დასათაურებით ეს ვიდეო. როგორი ინფორმაცია იქნება დღევანდელი დღისთვის, თქვენთვის, თქვენ ჩანაფიქრთან მიმართებაში, თქვენ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, თქვენ ჯანმრთელობასთან მიმართებაში, კარიერა, ბიზნესი და ასე შემდეგ. ნახოთ, როგორ ხედავს დღევანდელ დღეს, თქვენთვის, როგორ ხედავს დღევანდელ დღეს. აბა ნახოთ. როგორ ხედავს? ამოვიღოთ სამი არკანი. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, ნახეთ, როგორი არკანები ამოვიდა. თქვენი სულიერი ზეიმი, თქვენი სიხარული, დღევანდელი დღის ინფორმაცია, შეხვედრა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, ძალიან ძალიან კარგი შეხვედრა. ეს შეიძლება იყოს პიროვნების დაბრუნება თქვენ ცხოვრებაში, კონკრეტული პიროვნების დაბრუნება ან ახალი ურთიერთობა. თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ ძალიან ისე ფხიზელი, ეხლა რა მაქვს შეხედულობაში ამასთან დაკავშირებით. არ ხართ ისე შეყვარებული, რომ თქვენ არ შეგეძლოთ გაანალიზება რაღაც მოვლენების, ამ პიროვნების მინუსების, გესმით? და საერთოდ თქვენ ხართ ისეთი პიროვნება, რომელიც ბოლომდე არ შედის აი ამ გრძნობებში, რომელიც იტოვებს რაღაც სამოძრაო სივრცეს, რომ უკან დაიხიოს. ეს არის ბრძენი ქალბატონი, რომელშიც არის აი ეს როგორც ბნელი ენერგიები, ასევე ნათელი ენერგიებიც, გესმით? აი თქვენი რაღაც ეშმაკობა გაგაჩნიათ რაღაც. ძალიან გონიერი, ძალიან ინტუიციური და თქვენ ძნელად რომ რამე შეგეშალოთ აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. მოდით ვნახოთ, აბა კიდევ ერთი ორი არკანი დავამატოთ. ურთიერთობა გაგრძელდება და ეს ურთიერთობა, ну აი ახლა აი ამ არკანების მიხედვით არ ჩანს რომ აი ეს ვთქვათ დაოჯახებით და ურთიერთობის გაგრძელებით ჩანდეს და რაღაც რაღაც ესე სერიოზ. უფრო ამ ეტაპზე ჩანს გართობა, ძალიან ცეთ ლაითი, ძალიან მხიარული, ძალიან სასიამოვნო ურთიერთობა ჩანს. აი აქ პიროვნების ჩაფიქრებული პიროვნების სურვილი თქვენს მიმართ, მაგრამ ამ პიროვნებას რაღაც აი ესეთი ნიადაგი აქვს, რაღაც ესეთი ფხვიერი, ასე ვთქვა, და ქვიშა როგორიც არის, ხო, უდაბნოში, ხო, ვერ მოიკიდებთ ფეხს ადვილად ქვიშაზე. არამყარი ნიადაგი აქვს ამ პიროვნებას, თუმცა სურვილი აქვს. მას ქარიზმაც გააჩნია, ძალიან ეშხიანია, ძალიან შარმიანია. ადვილად შეიძლება შეგიყვარდეთ ეს პიროვნება. Ну, შეგიყვარდეთ. თქვენ მაინც ესეთი პიროვნება ჩანხართ, რომ სამოძრაო სივრცეს მაინც იტოვებთ. თქვენ ისე არავინ არ შეგიყვარდებათ, რომ აი, რა ვიცი, ვარდისფერი სათვალით უყურებდეთ ყველაფერს. ძალიან კარგად დაინახავთ მინუსებს, ნეგატივს და ყველაფერს კარგად აანალიზებთ. და ვნახოთ ახლა ეს როგორც დღის სამი არკანი, რაც შეეხება პირად საკითხებს, ახლა ვნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. დღის სამი არკანი, როგორ ხედავს კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს, როგორ განვითარდება დღევანდელი დღის გადასახედიდან, რა შედეგები დაიდება ამ საქმიდან, რასაც თქვენ დაუშვათ იწყებთ დღევანდელ დღეს, ან თქვენი ჩანაფიქრი, ან იდეა, რომელიც მოგივიდათ ამ დღეებში და გინდათ რომ ნუ ხორცი შეასხათ, ასე ვთქვათ. ნახოთ, აბა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ნახოთ. ერთი დღის ინფორმაცია, სამი არკანის ინფორმაცია. აი კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, დღის სამი არკანი. გადასარევი, ამას შეხედეთ. სამი არკანის ინფორმაცია, ну უნიკალური ინფორმაცია, ვისაც აქვს რაღაცა ჩანაფიქრი.
სიტუაციას, ნუ აი შესანიშნავად ფლობთ. Რა სიტუაციაც არ უნდა იყოს, თქვენი ინტუიციით, თქვენი შესაძლებლობებით, ნუ რაღაცა მაგიური შესაძლებლობები გაქვთ, რომ თქვენს ჭკუაზე მოკავთ ეს სიტუაცია, თქვენს ჭკუაზე ატარებთ ადამიანებს, ვინც გინდათ რომ გაატაროთ თქვენს ჭკუაზე. ჩანხართ როგორც მაგიური პიროვნება. მაგიური, რომელსაც შეუძლია ზუსტად მოახდინოს ის, რასაც მოისურვებს. კვერთხი დიდი ენერგიად რეალებს აქ. ბარაკა, ფულის შემოსავალი, წარმატებული გზები, აგრეთვე მაგიური, ნახეთ, მისტიური ცხოველი, ფისოხატი აქ. თქვენ გაქვთ რაღაც ისეთი მისტიური უნარები, რომ ინტუიციურად დაიჭიროთ და უშუალოდ აი ის როგორ გითხრათ, ის შანსები, ინტუიციურად დაიჭიროთ ის მინიშნებები სამყაროდან, რომელიც მოდის თქვენთვის. და ეს ყველაფერი თქვენ გზას გიყვალავთ, რომ იყოთ წარმატებული, მოგებული, პოპულარული, მიღებული, კომპეტენტური და ნუ რა ვიცი, თქვენთვისაც ძალიან ძალიან მაგარი არგანი. რაც შეეხება ამას, ეს კი იცით თქვენ უკვე. საკუთარ თავში დარწმუნება, თქვენ იცით თქვენი ძალების ფასი, რა ძალებსაც ფლობთ, იცით თავი საკუთარ თავის ფასი და იცით საკუთარ თავის შესაძლებლობები, რაც შეგიძლიათ. ძალიან კარგი. თქვენ ფლობთ რაღაცა ბერკეტებს ცხოვრებაში, რომ გამოიყენოთ ეს ბერკეტები და კიდევ უფრო მეტად წარმატებული იყოთ. აი აქ ჩანხართ თქვენ უსასრულობაში, იწყება რაღაც ახალი პერიოდი, ახალი ბედნიერება, ახალი წარმატება და ეს ხართ თქვენ. აი ეს ხართ თქვენ და ესეც ხართ თქვენ. პრინციპში სამივე ხართ თქვენ. სამი მთავარი არკანი ამოვიდა აქ. ძალა. არა, მთავარი არკანი ეს არ არის. ეს არის კვერთხების დედოფალი. ეს არის კვერთხების დედოფალი, ძალა და მაგი, ჯადოქარი. შუაში კვერთხების დედოფალი. უნიკალური ინფორმაცია, ვისაც გინდოდათ, რომ აი სწორედ დღეს გქონოდათ აი ესეთი ინფორმაცია, პროგრამა. თქვენი წარმატებისთვის, თქვენი საქმიანი იღბალი, აი იღბლიანი დასაწყისისთვის. გადაიღეთ ეს ფოტო, შეინახეთ და დაე თქვენთვის იყოს ეს გზამკვლევი, აი ეს პროგრამა. აი ამ თქვენ შანაფიქრში. შემდეგ, ჯანმრთელობა, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის თემა. დღის სამი არკანი. დღის სამი არკანი. ჯანმრთელობის თემა. ვინც ელოდება პასუხს? ვინც ელოდება გამოჯანმრთელებას? ვინც ნერვიულობს? ნახუთაბა მათთვის სამი არკანის ინფორმაცია. ნახუთაბა რა ინფორმაცია თქვენთვის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ვისაც აქვს რაღაც ისეთი შფოთვები, ფიქრები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, გამოჯანმრთელებასთან დაკავშირებით. ჯანმრთელობა ისეთი თემა, რომ ყველაფერზე თვითფასია, ყველაფერზე, ყველაფერს მოევლება, ყველაფერს მოერევა ადამიანი, როცა ჯანმრთელია. ნახოთ თქვენი ჯანმრთელობის თემა. ნამდვილად ჩანს აქ, ნამდვილად ჩანს აქ თქვენი ავადმყოფობა, მაგრამ თქვენ ჩანხართ აქ ძლიერი, ძლიერი სულით, ძლიერი შემართებით. აი ნახეთ აქაც ღვთისმფარველობა, მთავარანგელოზის მფარველობა. შუაში არის დემონი, დემონი არის მოქცეული აი ამ ორს შორის, მთავარანგელოზსა და აი ამ თქვენ სულიერ სიძლიერეს შორის. აქ არის როგორც ფიზიკური, ასევე სულიერი სიძლიერე, როგორც ჯადოქარი. აი ისე ახდენთ თქვენ აი ამ დემონის განეიტრალებას, ასე ვთქვათ, მისი ძალების განეიტრალებას. ისე მინდა ვთქვა, რომ ისეც არ არის გამორიცხული, რომ აი ეს დემონი დაკავშირებული იყოს თქვენს პირად ურთიერთობასთან. ანუ თქვენი ემოციები, თქვენი ემოციური ფონი, თქვენი ნერვიულობა, რომელიც მიმართულია პირად ურთიერთობასთან, კონკრეტულ პიროვნებასთან. Ну ეს მათთვის, ვისაც ვინც რო იყვენ ასე ჩაბმულია ამ პირად ურთიერთობაში და დაკავებულია ასე ვთქვათ კონკრეტული პიროვნების გრძნობებით. თორე ისე საერთოდ ეს ავადმყოფობა, რომელიც განეიტრალდება აი ამითი და ამითი,
ორივე მხარეს დგას ეს მთავარანგელოზის მფარველობა თქვენზე და აქ კიდე თქვენ, რომელიც ძლიერია, ჯადოქარი ფაქტიურად, რომელიც ანეიტრალებს და ებრძვის აი ამ თავის ავადმყოფობას, თავის აი ამ ნეგატიურ მდგომარეობას, თქვა თავის ამ ფიზიკურ და სულიერ მდგომარეობას, რაღაც თავისი სიმტკიცით, თავისი სულიერი სიმტკიცით ფლობს, ნახეთ, იარაღებს. აქ არის ოთხივე იარაღი, რომელიც ძირითადად საერთოდ ამ იარაღებზე აგებული მთელი ტაროს ინფორმაცია. ეს არის კვერთხები, თასები, მონეტები და ხმლები. ისე რომ თქვენს ხელთ არის ეს ოთხივე, აი ეს ბერკეტი, ეს ოთხივე იარაღი და ამ იარაღებით ებრძვით თქვენ აი ამ სიტუაციას, რომელიც გაფიქრებთ, მაგრამ თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული, მინდა გითხრათ, გამარჯვებული აი ამ დემონზე. სხვათაშორის საკმაოდ ძლიერია ეს დემონი და ვნახოთ აბა კიდევ დამატებით არკანებს ამოვიღებ ამასთან დაკავშირებით, რომ უფრო გავაძლიეროთ ის ენერგეტიკა, რომელიც ჩაახშობს ამ დემონის ძალებს. დემონის ძალების განეიტრალებაზე. ნახოთ. თქვენი ინტუიცია. თქვენი მაგია დაუპირისპირდა მაგიას. თქვენი ბუნებრივი მაგია. ბუნებრივად თქვენი ინტუიცია, თქვენი სამყაროს მიერი რაღაცა ნიჭი, აქ დაფარულია რაღაც ინფორმაცია. ნახოთ, რას ფარავს ეს ინფორმაცია. რა არის ეს? აი ნახეთ, ღვთისმფარველობა ჯანმრთელობის გზაზე. ღვთისმფარველობა გაქვთ, ანუ ნახეთ, დაუპირისპირდა ამ დემონს სამყარო. სულიად სამყარო. მიწიერ მიწის ქვეშა ბრძანებელს დაუპირისპირდა აი ეს კოსმიური ძალები. და თქვენ ნურაფის ნუ გეშინიათ, თქვენ იქნებით გაძლიერებული, რა თქმა უნდა, ეხლა ვინც მიყურებთ, თქვენთვის არის ეს ინფორმაცია, ვინც ეხლა მიყურებთ, რამდენად ეს ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს, ვინც ეხლა დაინტერესდით ამ ვიდეოთი, ვინც ეხლა მიყურებთ, აი მისთვის არის ეს ინფორმაცია. სამყარომ ჩათვალა საჭიროდ, აი ასე რომ თქვენ გენახათ აი ეს ინფორმაცია. დემონს აი ანეიტრალებს როგორც აქედან და ორი არკანი კიდევ ზემოდან. აი მოკლედ რა, ძალიან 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 მოდით აი ასე გავაკეთოთ. აი ასე ჯობია ასე გავაკეთოთ ზევიდან. აი ესე უარყოფით ენერგიებს, ნთქავს დადებითი ენერგიები. აი ესე. ეს არის თქვენი პროგრამა, ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა. ხო, ესეთი იყო ჩემოკარგებო თქვენთვის დღევანდელი გაშლა სამი არკანის ინფორმაცია. დიდი მადლობა, რომ იყურეთ, დიდი მადლობა, რომ ისმინეთ და ეს დღევანდელი დღე ყოფილიყოს ყველანაირი სიკეთის მომტანი თქვენთვის. იმედები გაგმართლებოდეთ, მოლოდინები გაგმართლებოდეთ და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.